ერთი ქვეყნიდან შემოსული ფული და ხალხის ცხვრებივით ყიდვა. სააკაშვილი ბრიუსელშიც კი ვერ ახერხებს, არ ისაუბროს ოპონენტებზე მსგავსი ტონით. საქართველოს პრეზიდენტი ევროკავშირის პირველ პირებს უყვება, როგორ აფათურებენ ხელს წინასაარჩევნო პერიოდში მის ქვეყანაში. ის ვის გვარსაც მიხეილ სააკაშვილი არც ბრიუსელში და არც თბილისში არასდროს ახსენებს, საქართველოს პარლამენტში უმრავლესობის წევრები აკონკრეტებენ. ბრიუსელში ევროპის სახალხო კრების ყრილობაზე ჩასული პრეზიდენტი ამომრჩევლის ხმის ცხვრებივით ყიდვის საშიშროებაზე ალაპარაკდა. დემოკრატიული ღირებულებები გაიხსენა და ანონიმურ კონკურენტებს ხალხის არჩევანის პატივისცემისკენ მოუწოდა. საქართველოს გარშემო ხელის ფაქტური, რა თქმა უნდა, სულ უფრო მძაფრდება განსაკუთრებით არჩევნებთან დაკავშირებით. ერთი მხრივ იაფასიანია ცდელობა ერთი ქვეყნიდან შემოსული ფულით ცხვრებივით იყიდონ ჩვენი ხალხის მაგეკოლებს და სრული უპატივცემლობა ჩვენი ხალხის არჩევანის. პრეზიდენტის განცხადების საფუძვლიანობაზე საუბრობენ მისი გუნდის წევრები. ნუგზარ ციკლაური პრეზიდენტის სიტყვების პირდაპირ ადრესატს სასახელებს და მიიჩნევს, რომ ბიძინა ივანიშვილი ამომრჩევლის მოსყიდვას ცდილობს. ეს არ გახლავთ ფულის დაპირისპირება. Ну, როგორ ჩანს, რამ ერთმა პოლიტიკურმა ძალამ გადაწყვიტა, რომ მოსყიდვა იყოს მისი მთავარი იარაღი ხელისუფლებისათვის ბრძოლაში და ის გადაიქცა თვალსაზრისით რეციდივისტად, იმიტომ რომ ჩვენ ვიხილეთ თუ როგორ გლობალ ტივის ანტენებს აყენებდნენ პრაქტიკულად უფასოდ. ქართულ ოცნებაში მართულ გუნდს რუსეთისთვის მიყიდულ სტრატეგიულ ობიექტებს ახსენებენ და ფიქრობენ, რომ პრეზიდენტი საკუთარი წინასაარჩევნო მეთოდების ოპონენტებისთვის გადაბრალებას ცდილობს. ხალხის ცხრებით ყიდვის ცდილობა ჩვენ არაერთ არჩევნებზე ვნახეთ და წინასაარჩევნო პერიოდში, რასაც ეხლაც უყურებთ ჩვენ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, როდესაც რუსეთზეა საუბარი და ამგვარ განცხადებებს ამბობს, ჯობია გადახედოს თავის ეკონომიკურ პოლიტიკას. ორმაგ სტანდარტებთან ერთად პრეზიდენტი საზოგადოებისადმი უპატივცემულო დამოკიდებულებაზე საუბრობს საარჩევნო პოლიტექნოლოგიების სპეციალისტი. პრეზიდენტის მხრიდან ცხვრებივით ხალხის შეფასება მიუთითებს იმას, რომ ალბათ თვითონ უყურებდნენ წლების განმავლობაში ხალხს როგორც ცხვარს და სიმართლე რომ გითხრათ, ესეთი განსაცდელი შეგვიძლია, რომ წემსები გონიათ საკუთარი თავი. ექსპერტი მიიჩნევს, რომ პრეზიდენტის მიერ ევროპული კრიტერიუმებით წინასაარჩევნო პროცესზე საუბარი დასავლელი პარტნიორებისთვის თავის მოწონების იაფასიანი მცდელობაა.